ერთი ინფორმაცია სამხატვრო გალერეების, თეატრებისა და მუზეუმების შესახებ და წარმოგიდგენთ პრეზენტაციას მუზეუმების შესახებ. თელავის მუზეუმი. მუზეუმში საქართველოს მეფის ერეკლე მეორისა და ბაგრატიონთა სამეფო გვარის წარმომადგენელთა მემორიალურ ნივთებთან ერთად დაცულია ნუმიზმატიკის ადრეფეოდალური და გვიანი შუა საუკუნეების არქეოლოგიური მასალა. მე-17 მე-19 საუკუნეების სპილენძის საოჯახო ნივთების, საბრძოლო იარაღის, სამოსლის, ხალიჩებისა და ქარდაგების მდიდარი კოლექციები, ხელნაწერები, მეფე ერეკლეს სამბაში დაბეჭდილი წიგნები, სახვითი ხელოვნების საინტერესო ნიმუშები. მათ შორის მე-19 საუკუნის ჰოლანდიური, ფრანგული, გერმანული, რუსული ნახატვრებისა და მცირე პლასტიკის ნიმუშები. სინათლის სახლ-მუზეუმი. მუზეუმი განთავსებულია ცნობილი ქართველი პოეტის ალექსანდრე ჭავჭავაძის სასახლეში, სადაც თავმოყრილია როგორც მისი ცხოვრება-შემოქმედების, ასევე თანადროული ეპოქის მასალები, ეპისტოლო.